მანანა ლორთქი ფანიძე, მანანამ დაამთავრა კომპიუტერული მეცნიერებათა ბაკალავრიატი თესეუში. და შემდეგ მან სწავლა განაგრძო ლოზანაში, შვეიცარიაში, EPFL-ში. ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე ის აქტიურად იყო ჩართული კვლევით საქმიანობებში, განსაკუთრებით სამედიცინო სურათების დამუშავების განხრით. კვლევითი პრაქტიკები აქვს გავლილი IBM-ის კვლევით ცენტრში და ასევე მას პრაქტიკები აქვს გავლილი Google-ში, ციურიხის ოფისში, სადაც მალე ის უკვე სრულ განაკვეთზე დაიწყებს მუშაობას. მანანა, შეგიძლია გააშია, რომ შენი სპეტულობა მაროფრისტა ვერ ვაზიარებ host disabled participants screen sharing commenters. ანუ უშველა station body shit ertsams nemotsugraut vezeb telemaze kamochin kemot akho prezenteris moutze ar aris khedav slide khedav slideps tu ara მადლობა შესავლისთვის და დღეს პრეზენტაციას გავაკეთებ მანქანური სწავლება სამედიცინო სურათების ტრანსფორმაციისთვის და კერძოდ ვისაუბრებ კვლევაზე, რომელიც ჩემ კოლეგებთან ერთად ჩავატარეთ და რას მოიცავს ის. დავიწყებ ახსნით, თუ რას ნიშნავს რენტგენოლოგია. რენტგენოლოგია იყენებს სამედიცინო სურათებს პაციენტთა დიაგნოზისა და მკურნალობისთვის, განკუთვნილია როგორც ადამიანის, ასევე ცხოველების სხეულებისთვის და მაგალითები, რომელზეც ნეგამოსვლას ისაუბრა, ულტრავაიოლეტის სკანირება, კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია არის მაგალითები. MRI და კომპიუტერული ტომოგრაფია განსაკუთრებით მნიშვნელოვან როლს ასრულებენ რადიოთერაპიის მკურნალობის დაგეგმვაში და სიმსივნის წარმონაქმნის ორგანიზმის სეგმენტაციაში. და ამიტომ ამ ორზე გამომახვილე ყურადღება სამ პრეზენტაციის განმავლობაში. მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია არის სხვადასხვა სკანერების სურათების სერია მაგნიტური ველების და გრადიენტების დამსახურებით. ალბათ გინახავთ, როგორც გამოიყურება დიდი მილივით არის სადაც ადამიანი უნდა ჩაწვეს და ნუ რამდენიმე პრობლემები არის მაგასთან დაკავშირებით. თუნდაც ის რა არის საკმაოდ ძვირი, არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი, შეიძლება 20 წუთიდან 1 საათამდე სჭირდებოდეს დრო, რომ შედგეს სურათი. არ არის ხელმისაწვდომი მაგათად რეანიმაციაში ან გადაუდებელი დახმარებას ეჭირება ადამიანს. ესე მარტივად ხელმისაწვდომი არ არის და ისეთი ადამიანები, ვისაც იმპლანტები აქვთ ლითონის ან კლაუსტროფიები ეჭირთ, ვერ სარგებლობენ მაგით, იმიტომ რომ მაგნეტები აქვთ და კლაუსტროფიებია, ვისაც აქ შინ თვერ შედება დიდხანს. მაგრამ აქვს ძალიან დიდი უპირატესობა, რომელიც არის ის, რომ არ იყენებს რადიაციას, შესაბამისად არ არის საზიანო ადამიანებისთვის და რბილი ქსოვილების უმაღლეს კონტრასტს ქმნის და ეს არის ყველაზე დიდი უპირატესობა. კომპიუტერული ტომოგრაფია იღებს სურათებს სხვადასხვა კუთხით და ერთი განსხვავება ის არის, რომ იყენებს რადიაციას, შესაბამისად უფრო მავნიერი ხალხისთვის და თუნდაც ორსული ქალებისთვის არ შეიძლება და უფრო ნაკლები კონტრასტი არის MRI-სა შედარებით. შესაბამისად, როცა საშუალება არის იყენებს ადამიანი MRI-ს, მაგრამ ხდება ისე, რომ არის CT სკანი მარტო შესაძლებელი და ამას იყენებს ადამიანი. და არის შემთხვევები, როდესაც ერთი არის საჭირო, მაგალითად CT ან MRI და მარტო მეორეს მიღება შესაძლებელი. მაგალითი რომ მოვიყვანო, არსებობს მანქანური სწავლების მოდელები, რომლებიც იღებს შესაძლებლად მაგალითად MRI-ის სურათს, რა რომ მაგალითად სეგმენტაცია გააკეთოს ან რაღაც და ნუ შენ გაქვს მაგალითად CT სურათი მარტო. და ანი არის შეიძლება ესეთ შემთხვევები, როცა ერთი გაქვს და მეორე გჭირდება და ასე შემდეგ. არ შეიძლება მაგალითად CT-სთვის, თუ მაგალითად MRI-სთვის არის რაღაც მოდელი, CT სურათი რო გააგზავნო იმის მაგივრად, კარგად არ მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სხვაობა არის დომენის, როგორ გამოიყურება ყველაფერი, ასე რომ ესე მარტივად არ გადადის ერთიდან მეორეში. და მიზანი ამ პროექტის იყო, რომ შეიქმნას მოდელი, რომელიც შეძლებს გადაიყვანოს მაგალითად CT-დან MRI-ში ტრანსმოდალური გამოსახულების თაგვის სისტემა
და ამისათვის მე კონკრეტულად ხას გასმას გავაკეთებ unsupervised ანუ მაგრამ ეს ხალხურების მქონე მოდელებზე, იმიტომ რომ უფრო რთული პრობლემაა, როცა არ გაქვს შესაბამისი მნიშვნელობები, ანუ სწორი labels, რაც ქვია. ამიტომ უფრო რთულია, როცა არ გაქვს და მაგაზე არის ჩვენი კვლევა და ამიტომ ამას წარმოვადგენ დღეს. მიზანი იყო, რომ სამედიცინო სურათების ტრანსმოდალური სინთეზი მოხდეს. და ეს როგორც უკვე ვთქვი, ძალიან მარტივია, როცა გაქვთ დაწყვილებული და არა მარტო დაწყვილებული, ასევე მნიშვნელოვანია, რომ სურათები იყოს რეგისტრირებული, იმიტომ რომ ერთ და იგივე ტვინის MRI და CT როგ გქონდეს, მაინც ძალიან მნიშვნელოვანია იყოს ზუსტად ერთ და იგივე ფენა, ზუსტად ერთ და იგივე ადგილას. სხვა შემთხვევაში გიწევს, რომ ავტომატურად გააკეთო რეგისტრაცია, რა დროსაც რაღაც შეცნობები ხდება და შესაბამისად მოდელის ხარისხის დაბლა დადის. და ну, როგორც უკვე ვთქვი, ამ შემთხვევაში პრობლემა არ გვაქვს, იმიტომ რომ დაწყვილებული საერთოდ არ არის მონაცემები, ანუ MRI შესაბამისი CT არ გვაქვს და პირით. ანუ ცოცხალი სხვადასხვა ადამიანების არის. ასეთი როგორც ალბათ უკვე იცით ბევრმა, ესეთ დროს ხშირად გამოიყენება cycle gun, რასაც ქვია, როდესაც არ გაქვს წყვილები. Cycle gun-ი როგორ მუშაობს, უცებ აღწ წერიმათვის ვინც არ იცის, აი მაგალითად x domain-ი და გაქვს გენერატორი, რომელიც x domain-დან გადაიყვანს y domain-ში ეს neuronal ქსელების საშუალებით და როდესაც y domain-ში გადაყავს, გენერატორთან ერთად გაქვს დისკრიმინატორი, რომელმაც უნდა გაარჩიოს ნამდვილი გადათარგმნილისგან და ვაპირიქით y-დან ისე შემდეგ x domain-ში რო გადაყავს, ასევე არსებობს დისკრიმინატორი, რომელიც განარჩევს ნამდვილ x გადათარგმნილი x-ისგან. როგორ ხდება სწავლა, როდესაც არ გაქვს წყვილი? როგორ ხდება და აი cycle consistency loss ქვია, როცა x domain-დან ჯერ y-ში გადაიყვან და მერე უკან და ადარებ რამდენად სწორად გადაიყვანე. და ასევე დისკრიმინატორსაც, ნუ იცი რომელია გადაყვანილი და რომელი მარტივი და უნდა დისკრიმინატორის საქმე არის რომ გაარჩიოს ეს ორი ერთმანეთისგან და გენერატორის საქმე რომ მოატყუოს დისკრიმინატორი რომ ვერ მიხვდეს, ვერ გაარჩიოს ერთმანეთისგან. ამიტომ ქვია adversarial loss ესეთ დროს, ასე მე უფრო ვისაუბრებ დაწვრილებით ამაზე. ანუ ახლა რა გვინდა და გაგვეკეთებინა საბოლოოდ რო ჩამოვაყალიბო. გვინდა მაგალითად CT სურათი გვაქვს, მაგრამ აი ვერ მივიღეთ, გქონდა მარტო CT სკანი და გვინდა რომ სეგმენტაცია მოვახსნიოთ, გავიგოთ სად რა ან პიქსელები რა რომელი რას ასახავს და გვაქვს მარტო მოდელი რომელიც არის MRI-ზე ნასწავლი და სეგმენტაცია შევძია მარტო MRI-ს. ასეთ დროს შეგვიძლია შევქნათ გადავთარგმნოთ CT MRI-ში და გამოვიყენოთ ის მოდელი, რომელიც ნამდვილ MRI-ზე იყო დასწავლილი, ანუ CT სურათი ავიღოთ, გადავთარგმნოთ MRI-ში და მოდელის გამოყენებით სეგმენტაცია მოვახდინოს. და ეს მეთოდი ცნობილია დომენის ადაპტაციის სახელით. და ნუ ისე ვაქცევს სირთულეებს, ვსაუბრო რომ რთულია, როცა წვილები არ აქვს, მაგრამ ნუ ასეთია რეალობა, იმიტომ რომ სამედიცინო სურათების მოპოვება არის ძალიან რთული, საქმე გვაქვს კონფიდენციალურობასთან, სიზვირესთან და ასევე როცა უკვე ადამიანის ხელით ჭირდება ანოტაცია, ძალიან რთულია, იმიტომ რომ დიდი დრო ჭირდება და აუცილებლად პროფესიონალიზან ექიმის მიერ უნდა მოხდეს, ასე რომ ძალიან წილია ხოლმე ზოგადად მონაცემები, ამიტომ სამედიცინო სფეროში უფრო მეტად ვიდრე სხვა სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოდელს არ ჭირდებოდეს დაწყვილებული ინფორმაცია და თვითონვე რაღაც გენერალიზაციას ახდენდეს თვითონ. რაც შეეხება მსგავს შრომებს, რაც არსებობს, არის მაგალითად სხვადასხვა მოდელები, რომლებიც სხვადასხვა დონეებზე თარგმნის, მაგალითად პიქსელის დონეზე, თვისებების დონეზე, მაგრამ ყოველას უმეტესობას აქვს ის პრობლემა, რომ უფრო კონცენტრირდებიან მთლიანი სურათი კარგად გამოიყურება, ნაკლები მნიშვნელობა ექცევა კონკრეტულ რეგიონებს, რაც სამედიცინო სურათების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველივე რეგიონს თავისი სემანტიკური ინფორმაცია შენარჩუნებული ქონდეს და გადაითარგმნოს სწორად. და ბოლო პერიოდში დიდი ყურადღება ექცევა არამხოლოდ რა თქმა უნდა სამედიცინო სფეროში, მაგრამ ნებისმიერ computer vision domain-ში attention based gun მოდელებს, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ამატებ-დამატებით ყურადღებას, რომელიც საშუალებას გაძლევს სხვადასხვა ფენები სურათი სხვანაირად გადაიყვანო, ანუ უფრო ლოკალიზებული მოქმედებები ჩაატარო თვითონ neuronal ქსელებში.
ახლა უკვე ვისაუბრებ მოდელზე, ჩემი და ჩემი ჯგუფის მოდელზე, რომელიც ზუსტად ამ პრობლემას ხსნის და ანუ აკეთებს სინთეზს, გეომეტრიულ კავშირს ანატომიურ სტრუქტურებს შორის ინარჩუნებს და თუ არსებობს სეგმენტი, მაგალითად თუ გაქვს MRI-ის მოდელი, რომელიც ანუ MRI-ის რო შეუყვან სეგმენტაციას ახდენს, მას შეგიძლია ეს მოდელი ამას MRI და თავის სეგმენტაციებ გამოიყენო, მაგალითად თუ ეს ინფორმაცია მოცემული გაქვს იყენებ. და არ ჭირდება ზედამხედველობა, როგორც უკვე ვთქვი. ანუ სხვადასხვა სემანტიკურ რეგიონებს ძალიან პერსონალიზირებულად თარგმნის, ანუ გააჩნია რა ტიპის პიქსელი, რა ტიპის რეგიონი არის სურათში, სხვადასხვანაირად გადაყავს და ეს სწორედ ეს ახერხებს იმას, რომ თვითონ პატარა სტრუქტურები ძალიან კონტრასტული და სწორად იყოს გადაყვანილი. ახლა თვითონ არქიტექტურაზე ვისაუბრებ, როგორ გამოიყურება მოდელი. ეს მაგალითად არის CT მოდელი და არსებობს ორი დიდი მოდული, რომელიც ამ ქსელში არსებობს. ერთი არის სინთეზის მოდელი, რომლის საქმე არის, რომ დავალება არის, რომ აიღოს CT და გადაიყვანოს MRI-ში დომეინის ცვლილება. და არის ასევე attention ყურადღების მოდული, როგორც უკვე ვახსენე, რომელიც ესეთ შრეებს, ყურადღების შრეებს გამოიმუშავებს და მეორე ზემოდან ემაგრება შუაში. და სხვადასხვანაირი, ანუ ფაქტობრივად ამან უნდა დაადგინოს, რომელი რეგიონები არსებობს განსხვავებული და ყველა სხვადასხვას თავისნაირად სხვადასხვანაირად გადაიყვანოს, რომ შემდეგში პერსონალიზირებული ოპერაციები ჩატარდეს. უფრო კარგად რო ახსნა, იმიტომ რომ იქ ძალიან ზოგადი იყო და არ ჩანს. აი მაგალითად ეს ვარდისფერი spade resnet block, რომელიც არსებობს და ჩვენი სტატის არ არის, ანუ გამოიყენებოდა მანამდეც. ანუ აქ რო შეხვალ, აი აქ spade შრებზე ემაგრება ეს attention map-ი და რა შრება. ანუ ამით ხდება ამ attention map-ებით სკალირება, როგორც ხედავთ, მსგავსად ნორმალიზაციის და ამის მიხედვით სხვადასხვანაირად გადაყავს შრეები. ანუ არსებობს ეს გენერატორი, არსებობს attention მოდული, როგორც ვახსენე, ორი გენერატორი, ორი სინთეზის მოდული და შემდეგ როცა ეს მოდელი უკვე მზად არის, ორნაირად შეიძლება მისი გამოყენება. შეიძლება გადაითარგმნოს სურათები და გამოიყენოს ეს სურათები გადათარგმნილი უკვე სწავლისთვის სეგმენტაციის მოდულის. ან კიდე შეიძლება რომ ანუ აქ გადათარგმნეთ სურათები MRI დომენიდან CT-ზე და დაასწავლეთ სეგმენტაცია ყალბის CT დომენიდან, შეგიძლია ახალი მოდელი შექმნა. იმიტომ რომ MRI-ის სურათები როცა გაქვს, MRI-ის სურათები მაგალითად გაქვს და იცი მაგალითად სეგმენტაცია, შეგიძლია MRI-დან CT-ზე გადათარგმნა და ახალი მოდელი შექმნა, რომელიც ამ არანამდვილი გადათარგმნილი CT-ები და სეგმენტაციას სწავლობს და მე გამოიყენო შენი CT-სთვის, რომელიც იქნება რომ სეგმენტაცია გააკეთო. ან კიდევ ეს CT, როგორც უკვე ახსენე, შეიძლება პირდაპირ გადათარგმნო MRI-ზე და უკვე ის მოდელი გამოიყენო, რომელიც არსებობდა. როგორც უკვე ვთქვი, არსებობს ორი დისკრიმინატორი. ერთი დისკრიმინატორი უზრუნველყოფს ხარისხს მსგავსად cycle gun-ისგან, რომელიც ძიანზე ახსენი, ანუ ამის საქმე არის, რომ გაარჩიოს გადათარგმნილი ნამდვილისგან. და არსებობს აგრეთვე ერთი დამატებითი დისკრიმინატორი, რომელიც არის სეგმენტაციისთვის და ამ შემთხვევაში რა ხდება, როცა მაგალითად MRI ზოგადად ამ ექსპერიმენტისთვის MRI სურათები გვაქვს თავისი სეგმენტაციით და CT თავის სეგმენტაციის გარეშე. როცა MRI-სთან გვაქვს საქმე, ვაგზავნით MRI-ის სეგმენტაციას, როცა CT-სთან გვაქვს საქმე და არ გვაქვს სეგმენტაცია, ვატარებთ ამ ყურადღების მოდულებში აქ და ამათგან ვქმნით სეგმენტაციას, რომელსაც დისკრიმინატორს ვუგზავნით და დისკრიმინატორმა უნდა გაარჩიოს აქედან წამოსულია თუ ნამდვილი. და ამის გათვალისწინებით, MRI-ის და CT-ის რომს გადათარგმნო სეგმენტაცია უნდა იყოს უბრალოდ იგივე, ამიტომ განაწილება ალბათური MRI-ის სეგმენტაციის უბრალოდ იგივეა, რაც CT-ის უნდა იყოს, ამიტომ ინარჩუნებს გეომეტრიულ მდგრადობას და ეხმარება სწავლაში. სწავლებისთვის რამდენიმე ფუნქცია გამოიყენება, დანაკარგის ფუნქცია, როგორც ვქვია. და მაგალითად
adversarial loss, რომელიც უკვე ახსენე, ეს არის შეჯიბრი გენერატორსა და დისკრიმინატორს შორის, ერთი აი აგერ, ანუ ეს არის ჯამში, როგორც რა ფუნქციის მიხედვითაც ისწავლება მოდელი, ერთი არის სურათის და მეორე არის სეგმენტაციის. სურათის შემთხვევაში აქ არის რა თქმა უნდა დისკრიმინატორი შეძლებს თუ არ გაარჩიოს მართალი ტყუილისგან და ორი, ანუ ეს არის მართალს გაარჩევს თუ არა, ეს ტყუილს გაარჩევს თუ არა და იმის მიხედვით გენერატორს ვასწავლით თუ დისკრიმინატორს, ერთი აკეთებს მაქსიმიზაციას ამ ფუნქციის, მეორე მინიმიზაციას და იგივენაირად სეგმენტაციის გენერატორისთვის, მაგრამ აქ როგორც უკვე ვთქვი, თუ MRI-ს გვაქვს საქმე პირდაპირ MRI-ს სეგმენტაციას ვაგზავნით, აი ეს აქ მეკეთგილია და თუ უკვე CT-სთან გვაქვს შეხება, ჯერ attention module-ში ვატარებთ და შემდეგ კიდევ ერთი დამატებით შრია, რომელსაც ფაქტობრივად სეგმენტაციაში გადაყავს, რომ გაზომილებები გაასწოროს. და მერე უკვე CT-დან MRI-ს და MRI-ით, ანუ CT-დან MRI-ს შეგადაგვიყვანთ MRI-დან CT-მდე, რომ იდის მაგ დროსაც იგივე პაკეტებს ეს მესამე ფუნქცია მაგისთვის არის. ეს კონსისტენციის ციკლის კონსისტენციის უკვე ახსენე, როცა cycle gaze ვამბობდი, ერთიდან მეორე შეგადადის და მეორე უკან ამოწმებ რო კარგად გადავიდეს და ანუ რა თქმა უნდა ამას ამატებ რეგულარიზებს რომ overfitting-ი არ ჩქარსულობრი არ მოხდეს. ასევე დავამატეთ პირადობის დანაკარგი, რომელიც ნიშნავს, რომ თუ გადათარგმნი CT-ს, მაგალითად, CT-ს გადათარგმნა თუ გინდა MRI-დან, მაგრამ CT-ს მაგალითად MRI-ს გადათარგმნი იგივე უნდა მოქცეს და ეს გვეხმარება იმაში, რომ ფერები და ინტენსივობა შენარჩუნებული იქნას. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ყურადღების მოდულებს, როცა ვისაუბრე, ანუ შეიძლება მოხდეს ის, რომ ამ ათმოსფეროსა რეგიონები კი არის სწავლონ, რაღაც რეგიონები ერთმანეთში საზიარო ქონდეს და ერთნაირ რაღაცებზე გაამახლო ყურადღებას არ მინდა, იმიტომ რომ რაც პატარა მოდელი იქნება და რაც სხვადასხვა რაღაცას ისწავლიან, რა თქმა უნდა, მით უკეთესი. ამიტომ არსებობს ესეთი ფუნქცია, რომელიც დავამატეთ, რომელიც მოუწოდეს მათ, რომ მიიყვნენ ორთოგონალურობისკენ და სხვადასხვა ნაწილებზე გაამახლონ ყურადღება. და რა თქმა უნდა, დამატებითი დანაკარგი, რომელიც როგორც ვთქვი, MRI სეგმენტაციის შემთხვევაში განახერხეთ სად ემაგრება. აი აქ, როცა აი ეს ისინი რომ გამოდის attention map, მერე ანუ როგორც ვთქვი, ერთ დამატებითი შრე არსებობს, რომელსაც გადაყავს ნამდვილ სეგმენტაციაში და შემდეგ უკვე ამოწმებ რამდენად კარგად გამოვიდა MRI შემთხვევაში, როცა გაქვს ნამდვილი სეგმენტაციები. კარგი, და ხო უკვე ვისაუბრებ შედეგებზე, როგორ გამოიყურება შედეგები თქვენ დროს გადავწი, ავაჩქარებ. პირველი მონაცემთა ბაზა არის გულის სურათები, 20 CT და MRI გამოსახულება და თავისი ეტიკეტებით მოყვება. ხელით არის არჩეული და 4 სხვადასხვა სეგმენტი არსებობს, რომელსაც არჩევთ, იმიტომ რომ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ამ ეტაპზე. დამუშავება ხდება, ანუ ჩვეულებრივად როგორც არის ხოლმე ამოჭრის შუას, მოაცილებ დიდი ინტენსივობის ნაწილებს და იყოფა 80% ტრენინგისთვის და 20 ტესტირებისთვის, ერთად იგივე გაყოფა ყველა ექსპერიმენტებისთვის, რა თქმა უნდა. მეორე არის ტვინის შეიცავს 75 მრავალ კონტრასტულ MRI სკანირებას გლიომას პაციენტებისგან და შედგება 4 განსხვავებული კონტრასტისგან, სხვადასხვა კონტრასტები არსებობს და მე T1-ზე და T2-ზე განახებ შედეგებს. და აქაც რა თქმა უნდა 4 სხვადასხვა კლასი არსებობს სეგმენტაციის. Ну, რა თქმა უნდა, გამოვიყენეთ მონაცემთა გამრავლების მეთოდები, როგორიც არის შემთხვევითი როტაცია, მასშტაბირება, შემობრუნება და შემდეგ ასევე ნორმალიზაცია მონაცემების. ანუ როგორც უკვე ვთქვი, რომ შევაჯამო, არის დომენის ადაპტაციის მოდელი, რომელსაც გადაყავს MRI გულის CT-ზე და ტვინის MRI T2-დან T1-ზე და როგორ ვამოწმებთ რამდენად კარგად იმუშავა, არის რომ ვალიდაციას ვაკეთებთ იმ MRI-ზე, რომ უკვე დასწავლილი მოდელი როგორ გვაქვს, აბა როგორ კარგად შეძლო ამ CT-ის სეგმენტაცია. ანუ შეიძლება ჩვენ კი ვიცით სეგმენტაციის მნიშვნელობები, მაგრამ არ ვიყენებთ ჩვენი მოდელის დასწავლისთვის, მარტო ვიყენებთ ტესტირებისთვის. და არსებობს კიდე დამატებითი კვლევები, რომლებიც
განიხილოს, რომელი დანაკარგი, რომელიც შევიტანეთ, უფრო მნიშვნელოვანი იყო შედეგისთვის და არის ექსპერიმენტები ამების გარეშე, რომ ნახოთ, რომელმა შეიტანა დიდი ცვლილება. ექსპერიმენტი, როგორც ჩატარდა, არის ერთობლივი სწავლა ორი გენერატორის და ორი დისკრიმინატორის, როგორც უკვე მანამდე აღწერე, ეს ერთი X domain-დან Y-ში, ანუ CT-დან MRI-ში და MRI-დან CT-ში და თითოეული, ანუ ეს მაგალითად X-დან Y-შია, მაგრამ Y-დან X უბრალოდ იგივე იმას შეიცავს, არა, X-დან Y-დან X-ში auxiliary დამატებით არ შეიძლება, იმიტომ რომ CT სეგმენტაცია არ გვაქვს, როგორც ვახსენე. შესაფასების მეტრიკა, ან როგორ ვაფასებთ გადათარგმნილ საბოლოოდ, არის მაგალითად ჯაკარდის კოეფიციენტი, რომელიც ალბათ გაგიგიათ, რომელიც არის თანაკვეთა შეფარდებული გაერთიანებასთან, და ის კოეფიციენტი, რომელიც ასევე ძალიან მსგავსი არის ისევ თანაკვეთა შეფარდებასთან, უბრალოდ სკალირებული, რაც უფრო მაღალი მით უკეთესი, და არის ASSD, რომელიც ზომავს სეგმენტაციის საზღვრის სისწორეს, და ესაც უფრო დაბლა არის მით უკეთესი, ანუ ფაქტობრივად ზომავს შენი სეგმენტაციის საზღვარზე პიქსელები, რამდენად შორს არიან ნამდვილ სეგმენტაციის საზღვრებთან, და ამის საშუალოს იღებს, ანუ რაც უფრო ნაკლები მით უკეთესი. ახლა განახებთ შედეგს, რომელიც ჩვენმა მოდელმა გამოიღო. აქ ნახულობთ ორიგინალურ CT-ს, აქ ნახულობთ CT-ს სეგმენტაციის შედეგს, თუ პირდაპირ გაუშვებთ იმ მოდელში, რომელიც MRI-ს ელოდება. როგორც ხედავთ, შედეგი არის ძალიან ცუდი და არაფერი მკვეთრად არ ჩანს. ეს არის უბრალოდ cycle guns, თუ გამოიყენებთ თავიდან რომ ახსენე ყველაფრის გარეშე, და კიდევ ერთი მეთოდი, რომელიც ახალი სტატია არის და საკმაოდ კარგი შედეგები ჰქონდათ არამედიცინურ სფეროში, და მაინც რო გვენახა როგორ გამოიყენებთ ყრება, და როგორც ხედავთ, ეს მოდელი გაცილებით კარგად ახდენს ლოკალიზებას და უფრო სწორად, აი როგორც ხედავთ, რაღაც რაღაცები გამორჩა, ეს წერტილი ბოლომდე ვერ გამოიჩინა, მაგრამ საკმაოდ კარგ შეგამდე მიყვართ ასეთნაირად შექმნილს. აქაც კიდე ერთი სურათი, ახლა გადავახტები, რადგან დროში ვეღარ ვეტრები, მაგრამ თუ ვინას კითხვა იქნება, უკან დავყრუნები აქაც იგივე. ეს არის უკვე რიცხობრივი მახასიათებლები, რომლებიც ჩამოთვალეს სხვადასხვა ტიპის კლასის სეგმენტის კლასებისთვის, ასევე საშუალო კლასის ან შეჯამებული. ეს ბოლო არის ჩვენი მოდელი, დანარჩენები არის უკვე ხშირად გამოყენებული, ყველაზე კარგად რომელიც მუშაობდა აქამდე ისეთი მოდელები. MR სეგმენტაცია არის პირდაპირ შეუშვა, როგორც ვქვია, CT სეგმენტაცია არის ცალკე უკვე supervised მოდელი შექმნა, ანუ ეს არის ზედა ზღვარი, ეს არის როცა უკვე თავისი წვლილები გაქვს და ამაზე კარგს ვერისა ფაქტობრივად, როგორც ხედავთ, ეს ყველაზე მაღალია და ხშირ მაჩვენებლებში ჩვენმა მოდელმა უკეთესი შედეგები აჩვენა. ეს უკვე აჩვენებს აბლაციურ ექსპერიმენტებს, რომლებიც ვახსენე, მაგალითად ამოვიღეთ დისკრიმინატორის სეგმენტაციის ან დამატებითი დანახარჯი, რომელიც იყო, როცა MRI სეგმენტები არსებობს, და ასე შემდეგ, და ხედავთ, როგორ იცვლება ან რიცხვები მეტრიკების, და როგორც ხედავთ, ან ძალიან მნიშვნელოვანია სამივეს ერთად ყოფნა, და თუ ამოვიღეთ მაგალითად ეს MRI სეგმენტები, მაგალითად საკმაოდ უარესდება შედეგები ამ შემთხვევაში. ამას გადავახტები, აღარ გვაქვს დრო. ეს არის MRI-დან გადაყვანა, ეს პროსტატის. ამასაც გადავახტები და ეს ამ ბოლოს ეს მინდა დამეჩვენებინა, იმიტომ რომ წვინი არ მინახებია. ანუ ეს არის ორიგინალური T1, ეს არის გადათარგმნილი, ეს არის პირდაპირ რო გააგზავნო, როგორც ვთქვი, რო არ გადათარგმნა მაგის გარეშე, და ეს რო გადათარგმნო, ჯერ გადათარგმნო და მეორე გამოიყენო სეგმენტაციის მოდელი, რომელიც არსებობს და როგორც ხედავთ, ძალიან ახლოს არის ნამდვილ სეგმენტაციასთან. აქაც იგივე გამოტოვებ და შეზღუდვები რაც არსებობს, ნუ რა თქმა უნდა, მაინც საჭიროებს ამ MRI სეგმენტაციას, და შემდეგი ნაბიჯი შეიძლება და ყოფილიყო few shot learning, როგორც ამბობენ, რამდენიმე მონაცემის გამო შეძლოს გენერალიზაცია რამდენიმე სხვა დომეინის, იმის მაგალითად რომ ცალკე მოდელი შექმნა. ეს ძალიან საინტერესო თემა არის და მაგაზე ვაგრძელებთ მუშაობას. ბოდიშ რო გადავაცლე, აი ეს სტატია, თუ უფრო დაწერებით და გაინტერესებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და შეკითხვები თუ გაქვთ. არ გადაგიცხლებიათ, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. გვაქვს შეკითხვები, აი მეც კითხავ, ერთს დატას გამრავლებაზე ლაპარაკობდი, მონაცემების გამრავლებაზე ხელოვნურად, იმიტომ რომ არ მაქვსო ბევრი მონაცემიო. ანუ წარმატებით იყენებთ ხო ამ გამრავლების პროცესს და თუ იყენებთ და თუ წარმატებულად იყენებთ 13 ნომერი? კი, ანუ ამაზე ამბობ ხო? აა სამედიცინო მონაცემებიო არ გვაქვს ბევრი.
ხო, მაგას გამრავლებ ძალიან მნიშვნელოვანია, მართალი ხარ, როგორც თქვი, ძალიან ძნელი არის მოპოვება ინფორმაციების და თან ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ საკმარისი არ არის, რაც გაქვს ზოგადად და ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ მაგის გარეშე ფაქტობრივად ვერ დაასწავლი მოდელს, თუ არ გააკეთე ეგ ტრანსფორმაციები და ანუ სხვადასხვა ის კარგად მოქმედებს, იმიტომ რომ შეიძლება ცოტა გაზარდოს სიგანეში, ანუ ყველა ადამიანის წვინი მაგალითად ხო შეიძლება სხვადასხვა ფორმის ზომის იყოს და სხვადასხვა ძალიან გეხმარება, როცა ეგეთ რაღაცებს ატარებ მონაცემებზე. მაგრამ მეორე, რაც მგონი გამორჩა არ ვახსენე, ერთი კიდე რაც ვქენი და გადავახტი მაგ სლაიდს, შეიძლება საინტერესო იყოს შენთვის. მაგალითად, როდესაც გადავთარგმნეთ CT MRI-ში, ეგ გადათარგმნილი MRI-ები, ნამდვილი კი არ გადათარგმნილები ავიღეს და ნამდვილ MRI-ებთან ერთად სეგმენტაციის მოდელიც დავატრენინგეს და გაცილებით მაღალი შედეგი გამოიღო, ვიდრე მარტო MRI-ის მოდელით. ძალიან საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა. მარიას აქვს კითხვა, მარია შეგიძლია unmute-ით. გამარჯობა. მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. მე მაქვს ესეთი ზოგადი შეკითხვა. ანუ თქვენ სამედიცინო სურათებზე ალბათ გავრცელებული იქნება ანომალიები, ანუ რაღაც ანომალიური წარმონაქმნები, თქვათ რაიმე ორგანოებზე და მაინტერესებს, ანუ თქვენი ალგორითმი, მე მგონი PhD-ის სახელი არ მახსოვს, რომელი ალგორითმი იყო ეს თქვენი ალგორითმი. Autoencoder-ი თუ შეიძლება რომ უარგოთ, ან რამდენად ზუსტად ასახავს ამ ანომალიებს თქვენი ალგორითმის შრეები, ანუ მე მგონი convolution-ებისგან და მეორე კითხვა ესეთი მაქვს, ანუ თუ შეიძლება უფრო ცოტა მეტად ამიხსნა თქვათ რა განსხვავებაა PhD-ს და multi-grain scanning-ს ან convolution-ს შორის, იმიტომ რომ ეს convolution-ი ალბათ convolution-ისგან შედგება ეს თქვენი მეთოდის და ძირითადად რა განსხვავებაა convolutional neural network-სა და თქვენ მეთოდს შორის, მაინტერესებს. ბოდიში დილეტანტური შეკითხებისთვის. ჯერ იმას ვუპასუხებ, ანომალიებზე ვიტყოდი, რომ აი მაგალითად აქ როგორც ხედავ, ანუ ეგეთი ექსპერიმენტი გავაკეთეთ სიმსივნეს თუ ამოიცნობდა, ანუ თუ ანომალიებს გულისხმობ იმ ხრივ, რომ მაგალითად უმეტესობა ერთი რაღაც კლასის არის და მარტო რამდენიმე არის განსხვავებული კლასის, აი ეს ტვინის სიმსივნე იყო ეგეთი შემთხვევა, რომ უმეტესობა არაფერი არ არის და მარტო რაღაც ნაწილი არის სიმსივნური წარმონაქმნი და ამ შემთხვევაში როგორც ხედავ, საკმაოდ კარგი შედეგი გამოიღო და წარმატებით აღმოაჩინა, ნუ რამდენად წარმატებით საკითხავი, მაგრამ სხვებთან შედარებითი უფრო კარგად აღმოაჩინა, ნუ რა თქმა უნდა კიდევ დიდი გზარი სალი როგორც ხდება წიწყლად, გასაგებია დიდი უნდა იყოს და მაგას ვერ მიხვდა, მაგრამ ნუ რაც არის კარგად იმუშავა სხვებთან შედარებით, ასე რომ ვთქვათ, ანომალიებზე მაგას გიპასუხები. რაც შეეხება მოდელს, რომელიც ჩვენ იკითხ გადავალ ჯერიმ სლაიდზე რო განახო, ანუ კი რა თქმა უნდა აქ კონვოლუციები არის ყველგან ჩალაგებული თავის ნორმალიზაციით და ასე შემდეგ, ჩვენ მოდელში რაც გავაკეთეთ არის რომ ეს სპეიდ ბლოკი ჩავსვით, ეს იმით განსხვავდება ჩვეულებრივი კონვოლუციისგან, რომ აი აქ თუ ხედავ რაც შედის იმ ბლოკში ამატებს, მაგრამ ეს სპეიდის სპეციფიკა არის ჩვეულებრივი რეზონეტ ბლოკი ყველა ეგრე შვება, მაგრამ სპეიდი დამატებით არის ამ მოდულისგან შედგება, რომელიც აკეთებს ნორმალიზებას, აი აქ attention map-ები რაც ჩადის, მაგის მიხედვით აკეთებს ნორმალიზებას, აი აქ ფორმულას ხედავ, გამოაკლებს, ამატებს, ასე შემდეგ და ფაქტობრივად ეს საშუალებას გაძლევს, რომ ყოველას თავისი პერსონალური ანუ ჯერ გამოყოფ მაგალითად რეგიონებს ამ მეებით, რა ქვია, სეგმენტაციის მაფებით და მაგით მე სხვადასხვანაირად ასკალირებს სხვადასხვა რეგიონებს. ანუ ფაქტობრივად პერსონალიზებულ ჩარევას გაძლევს. და განსხვავება არსებულ მოდელებთან არის ის, რომ ეს შემოვიტანეთ ეს attention maps და ასევე დავამატეთ კლასიფიკა, ანუ ეს როცა იმ შემთხვევაში როცა გაქვს და ნუ რა თქმა უნდა გამოყენება ექსპერიმენტები, რომელიც ჩავატარეთ და ხო, ანუ არქიტექტურა არის უბრალოდ, ანუ კი შედგება კონვოლუციების, მაგრამ ზოგადად არქიტექტურა არის ჩვენი შექმნილი. სკავსი არქიტექტურა როგორც მუშაობს თავისი. ეს ნორმალიზაციის ლეიერი გაქვთ დამატებული, ხო? ანუ ეს ნორმალიზაციის ლეიერი და შემდეგ აი ეს ყითლად რო ხედავ მაგალითად გარდაქმნის ამ წინა attention map-ებს, ასე ვთქვათ, საბოლოო როგორ თქვა, სკანად. ხო, ნუ ერთად მგონი მესმის იდეა. მადლობა დიდი. ფრისტან, ნუ კიდე დამატებით აი ეს სინერ ჩამოთვალე. loss ვეღარ ვთარგმნი, აი მაგალითად იდენტობის და ანუ უნდა იდენტობის ყველა შემთხვევაში არ ამართლებს, მაგრამ უნდა იცოდე რისთვის როგორ გამოიყენო და ასე შემდეგ. არ ჩკრა თოხწერ. ძალიან კარგად, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ხომ არის კითხვები ჩატში არ ჩანს?
კარგი, ძალიან ძალიან დიდი მადლობა მანანა, ძალიან საინტერესო გამოსვლისთვის.